ოზურგეთის სახელმწიფო თეატრში საქველმოქმედო კონცერტი ჩატარდა. კონცერტი ფონდი კეთილსოფლის მიერ იყო ორგანიზებული. როგორც კეთილსოფლის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა აღნიშნა, საქველმოქმედო საღამოები საქართველოს მასშტაბით ჩატარდება. ტურნეს მიზანია საზოგადოებას გაასწრონ იდეა კეთილსოფლის აშენების შესახებ. ორგანიზატორების თქმით, კეთილსოფლში ხანდაზმულები, მსურველობა მოკლებულები და მიუსაფარი ბავშვები იცხოვრებენ. კონცერტის დაწყებამდე ახალგაზრდა ხელოვანები ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბა ანასეულში არსებულ ხანდაზმულთა სახლის მობინადრეებს შეხვდნენ და მათთან ერთად 1 საათი გაატარეს. ამათვის შენდება ეს სოფელი, რომელიც მიწა უკვე არის და ოქტომბრიდან დაიწყებ მშენებლობას. მთავარი არის პირველი ეტაპი, რომ გავაცნოთ საზოგადოებას. ეს არის მართლა არაჩვეულებრივი აქცია. მე დღევანდელ დღეს დავარქმევდი ქველმოქმედება სიყვარულით. მოდი ყველამ ერთად გავაკეთოთ ცდელობა იმისი, რომ აი როგორ შეიძლება წნარად და დინჯად ესე ისტერიკის გარეშე ცხოვრება, სადაც მოხუცებსაც მოუვლის, თავშესაფარ არ მქონე ბავშვებსაც მოუვლის, ერთმანეთსაც მიუხედავთ და ხმამაღალი და ბოროტი სიტყვა ჩაითვლება ცუდ ტონად.